Thank you.
massive fumble. Thank you.
ეგის თუ არ გაიტანეთ და ხაიმია გავგიჟდები რა. გაიტანე ეგრე რა. ვინა აკენაცვალე? ილია ბიკარიშვილი ფოსტატაციაო დაგმოული იმა შემოატრიალოს რა რა უწერია რა უკავია ხო შემოატრიალე რა გასარიგო შემოატრიალე მოდი ხო რა უწერია გადაიდე გასადე კონდეს ახლოს ძეო кай ჩაბა кайო აიღალე ხო? Roche, ra. Bajo.
ის კომბინაცია თუ გაითამაშეს, ბაი, ბაბში ბაიბურში არ იქნებია. მიახოვით რა კომბინაცია უნდა. ლაფერას ხდები. არა, ის არ იყო რა ჩემო რა, ის რატო არ გაითამაშეს. ესა, ბახო, გახსოვს, ჩვენ რა თქვი, თათვირობენო, მაშინ რა გოლი გაიტანეს. აბა, მე ვიხარე, მაგრამ. არა, ის არ გაუთამაშებია, თორემ.